კი არ ვიფიქრებდი მართლა, ეგ ჩემთვის შოკი იყო, რა თქმა უნდა. ემიგრანტი ქალისთვის, რომელმაც წლები იტალიაში გაატარა, ბედნიერების დღე 2021 წლის 25 აგვისტოს დადგა. მძიმე შრომას მიჩვეული ემიგრანტი ექიმი ამ დღეს მილიონერი გახდა. Avanti e acchiappiamoci veramente tutto quello che ci dà, raga. ლელა ჩოქურმა იტალიის ეროვნული ლოტარიის გადასაფხეკ ბილეთში 2 მილიონი ევრო მოიგო. ამ წუთებმა მის ცხოვრებაზე წარუშლელი კვალი დატოვა. არ ეგონა, რომ როდესაც ლოტარიის მოყვარულ ემიგრანტს ნინო გოდერძიშვილს 50 ევრო მისთვის ლოტარიის ბილეთის შესაძენად გაატანა, ეს ბილეთი მომგებიანი იქნებოდა. ჯიბიდან ამოიღო ბილეთი. ესო შენი ბილეთიაო, ხო და მომგებიანი აღმოჩნდაო და კი გავატენთ ახლა, მაგრამ ნამდვილად არ მეგონა თუ ეხა ბილეთს მომიტანდა, თან მომგებიანს, აი რო არ ელოდები. ლელამ 2 მილიონი ევროს მოგების ისტორია იმ წუთს დაიჯერა, როდესაც ლოტარიის ბილეთით ბანკში მივიდა და იტალიის ბანკმა საქართველოს მოქალაქე ლელა ჩოქურის გამარჯვება დაადასტურა. ლელა ჩოქურს ანგარიშზე ერთბაშად იმდენი ფული ჩაერიცხა, რასაც იტალიაში მთელი ცხოვრება რომ შეუსვენებლად ემუშავა, ვერასდროს მოაგროვებდა. როდესაც შემივსეს მოდული, რომ თანხა უნდა მიმეღო ანგარიშზე, ხო და გამენაღდეს ბილეთი, აღიარა რომ ჩემი იყო და თან დახმარება არ ამთხოვაცო და მე მეორე დღეს დირექტორთან მანამდე ჩვენ არანაირ თანხაზე შეთანხმებული არ ყოფილვართ. მძიმე ისტორია ამის შემდეგ დაიწყო. ქართულმა ემიგრანტმა ნინო გოდერძიშვილმა, რომელმაც ლელა ჩოქურს მისი გადაცემული ფულით ლოტარიის ბილეთი მიუტანა, დახმარებას თხოვა. მოგებული თანხიდან შვილის მკურნალობის საფასურის გადახდა. რაზეც ლელა ჩოქურმა მყისიერი თანხმობა უთხრა, რადგან თავიდანვე დაპირდა, რომ თუ მისი მოტანილი ლოტარიის ბილეთი მოიგებდა, წილში იქნებოდა. მასეს ხეოდა ის 50-ია რომ ცალკე მივეცი რომ მომიტანე ბილეთები მეთქი, იმიტომ რომ გოგოებთან ერთადაც თამაშობდა, აძლევდნენ იწილად და მოგებას მე ახლა დარწმუნებული კი არ ვიყავი მართლა რომ 2 მილიონს მოიგებდა. ლელა ჩოქურმა სულ 2 მილიონი მოიგო. აქედან 20% ანუ 400.000 ევრო, როგორც მოგების გადასახადი, იტალიის ბიუჯეტში გადარიცხა. 1.600.000 ევროდან კი ეტაპობრივად ყოველ თვე ბილეთის შემძენს ნინო გოდერძიშვილს 10.000 ევროს ურიცხავდა, შვილის სამკურნალოდ. თანხის ერთიანად გადარიცხვაზე ბანკმა უარი უთხრა. ხალხმა ძალიან სერიოზული დამიწყო საუბარი ბანკის დირექტორმა, თანხა აქვს უნდა დარჩეთ იტალიაში. მიან რო გაიგოს მოთხარო ამ ხელა თანხა მაქვს. მე შეგამით კი რაღაცა შანტაჟის მსხვერპლი გავხდები. ამიტომ მე მირჩენია ჩემ ქვეყანაში წავიდე მოთხარი და ეს თანხა წავიღო, გაჭირვებული ნათესავები მყავს, მეგობრები მყავს. თვითონ ეს ქალბატონი მოთხარი არის ჩემი ძია, დეიდა არ მეთქი და ასე უთხარი და ამას მეთქი უნდა დავეხმარო, შვილის ოპერაციის გჭირდება თანხა, გერმანიაში უნდა წაიყვანოს მეთქი. ამ ქალმა მკითხა რომ რამდენი უნდა დაეხმარო, 300 პირველ თანხა პირველად მჭირდებაო და შეიძლება საფაც 600-მდეც დამჭირდეს და ეს ქალი გადაირია ბანკის დირექტორია მოწმე. 600.000 ისი ოპერაცია უნდა გაუკეთო, ეხლა ის როგორც პოლიციელი ისეთი ისა თავიანთი ფულია, ხო და აინტერესებდა. აი ოგვიძლია გადასანერგიო, მე თავის ტვინშიც რაღაც იმსინი აქვს ეპილეფსია აქვს. ლელა ჩოქური, რომელიც იტალიის ეროვნული ლოტარიის ოფიციალური გამარჯვებულია და თანხაც ბანკმა მის ანგარიშზე ჩარიცხა, ამბობს, რომ ამის შემდეგ მუქარები დაიწყო. ქალის მთელ ფულს ითხოვდნენ. პირველი მუქარები ჩოქურის მტკიცებით იმ ემიგრანტი ქალის ოჯახისგან წამოვიდა, ვისაც ბილეთის შესაძენად 50 ევრო გაატანა. მარტო ის კი არ მითხრეს, რომ ქურდები ჩართავდნენ. ესე იგი მითხრეს, რომ 30.000-ად აისაც მითხრეს, რომ საბერძნეთში ადამიანი მოკლესო და მაგ ხელაქონების გამო რას არ გიზამენო და ჯობიაო თანხა უნდაო კიდეო და მისცე ის თანხა რაც უნდათო და მე ვთხარი კარგით მეთქე, მე ვთხარი კი ბატონო. ჩოქური ყვება, რომ ამ დროს სრულიად გააცნობიერა, რა საფრთხის წინაშე იყო. მას ემუქრებოდნენ, რომ რეკეტის საქმეში იტალიური მაფია და ქართველი ქურდები ერთად ჩაერთვებოდნენ. პირველი მუქარა, რაც მე გავიგე, ჩემ მეუღლესთან ერთად ვიყავ, მის მეუღლე შევხვდი, რომელმაც თქვა, რომ ბუდინეშიო, უკვე იციანო შენი მოგებული თანხის შესახებ, რომ დიდი თანხის მფლობელი ხარო და ისა ამ ფულის გულისთვისო შეიძლება მოკლან კიდეცო. ვინ უნდა მომკლას მეთქი, მე მუქრებით მეთქი და რაღაცა ხუმრობაში, იმან ხუმრობით თქვავითო და მეც ხუმრობით იმას ვქენ. არაო, არ გემუქრებიო, შენ რომ მოკლაო, ეხლაო მე რაში მაწყობსო, მე ჩვენაო ვინ დაგვეხმარება და ფულს ვინ მოგცემს.
საფრთხე რეალური გახდა, რაც იღბლიანი ემიგრანტის მტკიცებით მისი ბინა იტალიაში დემონსტრაციულად გახსნეს და საბუთები მოიპარეს. ამის შემდეგ უთხრეს, რომ ეს მათი გაკეთებული იყო. ჩოქური ამით მიანიშნეს, რომ მისი მილიონიც ისეთივე დაუცველი იყო, როგორც მისი სიცოცხლე. 9 ივლისს უკვე დამერეკა მისმა მეუღლემ და მითხრა რომ ეს არა ხო მე რაღაცა გარკვეული ნივთები და საბუთები დავკარგე სახლიდან აქ იტალიიდან მე მაშინ საქართველოში ვიმყოფებოდი და მათ აქვთ ეს ყველაფერი ხელში იქურდეთ მეთქი თუ რა გააკეთეთ მეთქი მე არაფერი ისეთი არც დოკუმენტი მაქვს მე ვთხარი რომ ჩემს წინააღმდეგ გამოიყენოს და რას ლაპარაკობთ ვერ გავიგე მეთქი ძალიან გავგრას და რა არის მე ვთხარი შანტაჟი ვინ გააყო შენი ოთახი და თქვენმა მოწმემო საქმე ჩივილამდე მივიდა. ნინო გოდერძიშვილმა ადვოკატად საქართველოში ქართული ოცნების ყოფილი მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი აიყვანა. იტალიური ლატარიის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლოში იჩივლა. სასამართლომ საქმე წარმოებაში მიიღო და ლელა ჩოქურს, რაც კი ქონება გააჩნდა, ყველაფერი დაუყადახა. ლატარია ჩატარდა იტალიაში. იტალიის მთავრობა ახდენს ლატარიის თამაშების საქმიანობის ზედამხედველობას. ყავს ლატარიას ეროვნული მარეგულირებელი ორგანო. ეროვნულმა მარეგულირებელმა ორგანომ გასცა საკუთარი აკრედიტებული პირის მიერ ცნობა, რომ ლელა ჩოქურმა მოიგო თანხა 2 მილიონი ევრო ჩაერიცხა ამ პიროვნებას 400.000 ევრო გადახდილი იქნა იტალიაში სახელმწიფო ბიუჯეტში თანხა და დანარჩენი თანხა საქართველოს სასამართლოებმა განკარგეს. ასეთი რამ დარწმუნებით ვამბობ, არ ყოფილა ჯერ კაცობრიობის ისტორიაში. მაშინ ის 400.000 ევროც შემოსავლების სამსახურმა მოითხოვოს და ის ლატარიაც იტალია შემოვიერთოთ მაშინ ავტონომიურ რესპუბლიკად. კი, ეს ასე მოხდა. თბილისის საქალაქო სასამართლომ გადაწყვიტა, რომ იტალიის ლატარიის კომპანიის მიერ გამარჯვებულად გამოცხადებული ლელა ჩოქური გამარჯვებული არ არის და გამარჯვებულად ქართულმა სასამართლომ იტალიური ლატარიის გათამაშებაში ნინო გოდერძიშვილი გამოაცხადა. ემიგრანტ ქალს ქართული სასამართლოს მრუდე განაჩენების ისტორია არაერთხელ ჰქონდა მოსმენილი, მაგრამ როდესაც საქმე იტალიური ლატარიის თბილისში გარჩევის ამბავამდე მივიდა, შოკში იყო. პირველი ინსტანცია ისე რომ დამთავრდა ცუდად და განაჩენი რომ გამოიტანა გზირიშვილმა ისე რომ თავისი შინაგანი რწმენით მიაკუთვნა თანხა მაშინ როცა კუთვნილება უკვე დადგენილი იყო გოდერძიშვილს რაღაცა თავისი არაავთენტური ყალბი გაგების და უაზრო მესიჯის გამო თუ რა ვიცი რა მიზეზის გამო მაშინ უკვე მივხვდი რომ რაღაცა ძალიან ცუდი ხდებოდა. საქართველოს სასამართლომ არ გაიზიარა არც ერთი მოწმე ემიგრანტის ჩვენება, სადაც ისინი ადასტურებდნენ, რომ ლატარიის ბილეთის შესაძენად ფული ნინო გოდერძიშვილს ლელა ჩოქურმა მისცა და ბილეთი მისთვის უნდა მოეტანა. მათ შორის ერთ-ერთი ასეთი მოწმეა თამილა ხარიტონაშვილი, რომელსაც ეს დღე დეტალურად ახსოვს. ნინომ სთხოვა ფული, ლელაო ფული მასის ხეურა 320 ევრო. ხო და ეს მისცა ლელა. ასე ხა მაგრამ მე ლელა მუთხრა რომ მიდიო ნინო აჰაო ფული 50 ევრო მისცა შენო კარგი ხელი გაქვსო და იქნებაო რაღაცა საქმეო და მომიტანეო 50 ევრო მისცა 10 ევროანი ბილეთები იყო ესენი თუ მოგიგებო რამესო გიწილადებო შენცო ვიდრე დავა გამწვავდებოდა ლელა ჩოქურმა საქართველოში ნინო გოდერძიშვილთან მორიგების აქტი გააფორმა და თანხმობა თქვა, რომ 1.600.000 ევროდან, რაც ლატარიის კომპანიისგან მიიღო, ნახევარი მისთვის მიეცა. თუმცა გოდერძიშვილი ახლა მთელ ფულს ითხოვს. ქალის არჩელი, რომლის ინტერესებსაც ექს-მთავარი პროკურორი არჩილ კბილაშვილი იცავს, ორი ინსტანციის სასამართლომ დააკმაყოფილა და უზენაესმა წარმოებაში საერთოდ არ მიიღო. აღნიშნული საქმის ფარგლებში წარმოდგენილი იქნა მტკიცებულება, რომელსაც დაეყნო სასამართლო, რომელიც არ არსებობს. ჩვენ მიერ მოპოვებული იქნა შესაბამისი მტკიცებულებები იტალიის შემოსავლების სამსახურიდან და ეგრეთ წოდებული გალასებიდან, სოციალური სააგენტოდან, რა დროსაც დასტურდება ის ფაქტი, რომ საქმეში წარმოდგენილი შინამოსამსახურის ხელშეკრულება საერთოდ არ არსებობს.
ლელა ჩოქურმა დოკუმენტებით დაადასტურა, რომ ნინო გოდერძიშვილს არათუ ლატარიის შესაძენი ფული, არამედ შემოსავალი საერთოდ არ ჰქონდა და თავი ნასესხები თანხებით გახქონდა. ეს არის ოფიციალურად დამოწმებული დოკუმენტი იტალიის შემოსავლების სამსახურიდან, სადაც ნინო გოდერძიშვილის მიერ 2021 წლის ივლისიდან აგვისტოს თვემდე გადასახადების გადახდა არ ფიქსირდება. სოციალური სამსახურის დოკუმენტში კი წერია, რომ ნინო გოდერძიშვილი დასაქმებული არ ყოფილა, რაც იმას ნიშნავს, რომ ოფიციალური შემოსავალი არ ქონია. ეს საქმე აწერია შინაგან საქმეთა სამინისტროს ვაკის საბურთალოს მე-6 სამმართველოს, თუმცა არაერთი შეხვედრის, არაერთი წერილის მიუხედავად გამოძიება არ დაწყებულა. რას ამბობს გოდერძიშვილი? თუ ლატარიის ბილეთი მისი იყო, მაშინ როგორ გამოცხადდა იტალიის ლატარიის კომპანიის გამარჯვებულად ლელა ჩოქური და როგორ ჩაურიცხა იტალიურმა ბანკმა მას 1,600,000 ევრო? გამარჯობა, როგორ დარდებით, ქალბატონინო? კამერა გავდიშოთ თუ შეიძლება რა. თქვენთან დაკავშირებით პატარა საქმე მაქვს, თუ არ შეგაწუხებთ? რასთან დაკავშირებით? 2 მილიონიან ლატარიის ბილეთთან დაკავშირებით. კარგად იშავენ ახლა კამერაზე, მე ადვოკატის გარეშე არაფერს არ გიპასუხებ. თქვენ შეიძინეთ ეს ბილეთი? კი, მე შევიძინე. ვისი ფულით, ქალბატონო? ჩემი საკუთარი ფულით. და რითი მტკიცდება ის, რომ თქვენი საკუთარი ფულით შეიძინეთ? ავიღე ცნობა, მივიტანე ისა უდინეში სადაც. არა, აინტერესებდა მე. დიახ, რა თქმა უნდა, დიახ. მუშაობდი მე სამსახურში ვიყავი, სამსახურიდან რომ გამოვედი, ეს იყო 23 აგვისტო. დიახ. 23 აგვისტო. სამსახური იქ კვირადღეების ფული არ შედის იმეებში. რა ქვია? ნინო გოდერძიშვილმა, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ 1,600,000 ევროიანი იტალიური ლატარიის გამარჯვებულად გამოაცხადა, არ უპასუხობს კითხვაზე. თუ ფული მან მოიგო, რატომ გამოაცხადა იტალიამ გამარჯვებულად ლელა ჩოქური და რატომ ჩაერიცხა ამოდენობის თანხა ჩოქურის ანგარიშზე? თავად ქალი, რომელსაც ახლა ნულზე დარჩენა ემუქრება, ეჭვობს, რომ საქმეს ჩოქურის წინააღმდეგ გავლენიანი მფარველის კვალი ეტყობა. ამ ყველაფრის უკან, რა ვიცი, არის გავლენა ვიღაცა ისეთი ადამიანის, ვისაც ამ სისტემაში იცნობენ. მე ვფიქრობ, რომ კვილაშვილი საკმაოდ ცნობადი სახეა და ალბათ ძალუც კიდეც, რომ ეს საქმეები დაალაგოს. სასამართლოსთვის ყალბი მტკიცებულებების წარდგენის საქმეზე ლელა ჩოქურის ადვოკატებმა გამოძიების დაწყება პროკურატურას თხოვეს, რადგან მათი მტკიცებით დასტურდება, რომ ქართული სასამართლო ყალბ დოკუმენტებს დაეკრდნო. ჩოქურის დაცვის მხარის მოთხოვნას საქართველოს პროკურატურა გამოეხმაურა და 2026 წლის 3 მარტს მე-6 განყოფილების სამმართველოს უფროს პროკურორმა ვახტანგ ხარებაშვილმა სისხლის სამართლის საქმეზე გამოძიების უზრუნველყოფის დაწყების მიზნით მიმართა. განყოფილებაში საქმე გამომძიებელ ზაურ ლომინეიშვილს დაეწერა და მხოლოდ დაეწერა. ვერ გამოკვეთეთ ამ საქმეში სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნები. არ მოგცეს შესაბამისი პროკურორის მითითებას ბოდიში. ქალს, რომელიც თბილისის საქალაქო სასამართლომ იტალიური ლატარიის გამარჯვებულად გამოაცხადა, ჩვენ ვკითხეთ, იყო თუ არა ყალბი მის მიერ საქართველოში წარმოდგენილი დოკუმენტი. ქალბატონი ჩოქური ამბობს, რომ კრიმინალური სამყარო ჩართული 2 მილიონის დაბრუნების საკითხში ამბობს, რომ თქვენია მტკიცებულებები გააყენებთ ქალბატონინო. აპოსტილი დამოწმებული იყო თქვენი მტკიცებულებები, რომ თქვენ კონკრეტულად სოციალურ სააგენტოში იყავით დასაქმებული. შემოსავლების სამსახურში, იტალიის რესპუბლიკის შემოსავლების სამსახურში არ დასტურდება ის, რომ თქვენ განკვეული თანხების ჩარიცხვა გქონდათ. კანონიერი ავტორიტეტები რატო ჩართეთ საქმის მოგვარების საქმეში? სიცოცხლის მოსპო ემუქრებოდით თქვენ ქალბატონ ჩოქური. ქალბატონო ეკა, როგორ უნდა გავთიშო კამერა, მაღალი საზოგადოებრივი ინტერესია 2 მილიონი ევროს ეხება საქმე. ამის შემდეგ შვილმა ქალბატონს ჩვენთან საუბარი აუკრძალა. იტალიის სასამართლოში გასამართ პროცესებს რომ მართავს საქართველოში ბატონი არჩილის გავლენებია. არაერთი გაყალბებული მტკიცებულება მეც ვნახე საქმეში. პასუხი მე თავის გაყალბებაზე რა. კონკრეტული გავლენიანი პირები უშლიან ხელს, რომ დაიწყოს პროკურატურის მითითებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლებრივ ნაწილზე ამ საქმის. საბოლოოდ გაირკვა, რომ თანხა, რომლის ჩარიცხვაც ნინო გოდერძიშვილმა იტალიური ლატარიის გამარჯვებულს შვილის სამკურნალოდ სთხოვა, რეალურად სხვა მიზნებისთვის დაიხარჯა. ამ პერიოდში ნინო გოდერძიშვილმა 5 უძრავი ქონება იყიდა თბილისში. ბინებს ერთმანეთის მიყოლებით მისი შვილები, ილია და ეკატერინე გოდერძიშვილები ყიდულობდნენ.
მათ წარმოადგენეს საქმეში ფორმა ასები. თუმცა არც ერთი მტკიცებულება არ არის საქმეში წარმოდგენილი, რომელიც დაადასტურებდა ამ თანხის მიმართვას ოჯახის წევრის მკურნალობისადმი. არჩილ კბილაშვილმა, რომელიც ახლა გოდერძიშვილს იცავს, ინტერვიუზე უარი გითხრა. განმარტა, რომ ეს მისი კლიენტის ნებაა და მხოლოდ წერილობით გვიპასუხა კითხვებზე. როგორ განიხილავს თბილისის საქალაქო სასამართლო იტალიის ტერიტორიაზე იტალიური ლატარიის კომპანიის მიერ ლელა ჩოქურის გამარჯვებულად გამოცხადების კანონიერებას. მოპასუხემ ორი ინსტანციის ფარგლებში მიიღო მონაწილეობა დავის განხილვაში, ისე რომ საქართველოს სასამართლოების კომპეტენცია სადაოდ არ გაუხდია. უფრო მეტიც, თავად შეეცადა შეეტანა სარჩელი ქართულ სასამართლოში. შესაბამისად, ამ საფუძვლითაც საქართველოს სასამართლოებს სრულად გააჩნიათ დავის განხილვისა და გადაწყვეტის კომპეტენცია. ხშირად უმართლებს ქალბატონინოს, სხვა ემიგრანტების ფულითაც ყიდულობდა ლატარიას. თუ არა ქალბატონინო. აი, მე მინდა რომ ნაუბარაკოს და შეიყვანეთ ახლა. როდის მოხდება ეს აუდიენცია? დაგირეკავთ. ის რომ ნინო გოდერძიშვილი აზარტული თამაშების მოყვარული ქალბატონია, ამას არაერთი ემიგრანტი ადასტურებს. ისინი ჩვენებებში ყვებიან, რომ ნინოს როგორც იღბლიანი ხელის პატრონს, ბილეთების შესაძენად ფულს სხვებიც ატანდნენ და მოგების შემთხვევაში წილში გაყვანას პირდებოდნენ. თამაშობდა კი არა, აი რომ მოვიდოდა საღამოთი, მოიტანდა სახლში, აი ვედრას ავსებდა. იმდენ ბილეთებს ყიდულობდა. ჩვენ მიერ სასამართლოში წარდგენილი იქნა ნოტარიული წესით დამოწმებული არაერთი ქართველი იმიგრანტის ახსნა განმარტება. რა დროსაც დასტურდება ფაქტობრივად გარემოება, რომ ქალბატონი გოდერძიშვილი იყო ძალიან აზარტული და მას უყვარდა აზარტული თამაშები და სთხოვდა რომ თანხა მომეცი მე ვიყიდი ბილეთს, მე რადგანაც იღბალი მაქვს და მე ამ ბილეთს მოგიტან და შენ როდესაც ამ თანხას მოიგებ, მე მცირედი შემეწევი და დამეხმარები. საქართველოს სასამართლოების მიერ განხილული საქმე სულ მალე ევროსასამართლოში წავა. ჩოქურის დაცვის მხარე სტრასბურგის სასამართლოში უპრეცედენტო საქმის გასასაჩივრებლად ემზადება.